22 ჯარისკაცი 4 წლის განმავლობაში ასეთია საქართველოს დანაკარგი ნატოს სამშვიდობო მისიის ფარგლებში. ქართველები ცხელმიწაზე პირველად 2009 წელს გაემგზავრნენ, 2012 წლიდან კი ქართული კონტინგენტის რაოდენობა გაორმაგდა. მსოფლიო უსაფრთხოებაზე დღეს 1600 ქართველი ზრუნავს. 4-წლიანი მისიის ტრაგიკული ეპიზოდები, რომელთა დიდი ნაწილი საზოგადოებისთვის უცნობი დარჩა. ავღანელ ბავშვებთან ქართულად საუბარი და ჰუმანიტარული დახმარება. ეს სამშვიდობო მისიის მშვიდობიანი მხარეა. თუმცა დედამიწის ყველაზე სისხლიან წერტილად წოდებულ ჰელმანდში ასობით ქართველი ჯარისკაცი თალიბებს, თვითმკვლელ ტერორისტებს და მკაცრ კლიმატს ერთდროულად ებრძვის. მე არ ჩამოვიდი იმისათვის, რომ საქართველოს სახელით მოგილოცოთ. ეს 2012 წელია, როცა ავღანეთში ტრიბუნით ჩასული პრეზიდენტი ერთ-ერთი ინციდენტის მომსწრე თავად გახდა. პრეზიდენტი სააკაშვილი, გილოცავთ ახალ წელს. ძალიან დიდი პატივია თქვენთან ერთად ბაზაზე ახალი წლის შეხვედრა, გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, სახში მშვიდობით დაბრუნებას და მოკლედ ძალიან ვამაყობ თქვენით, რო იცოდეთ. 2009 წლიდან ეს იყო საპატიო საქმე სამხედრო პატივის გარეშე. წლების განმავლობაში განცხადებებში გამოთქმულ სიამაყეს ჯარისკაცთა დაკრძალვის ცერემონიალთან საერთო არაფერი ჰქონდა. იმედის არქივში 22 დაღუპულიდან მხოლოდ 3-ის ჩამოსვენების კადრი და რამდენიმე პროტოკოლური განცხადებაა. ღრმა მწუხარებას გამოთქვამდა უსამძიმრებთ ლეიტენანტ მალხაზ შუკანის ოჯახს, მის ახლობლებს, თანამებრძოლებსა და ჩვენს ქვეყანას. ჩვენ დავკარგეთ საქართველოს შეიარაღებული ძალების ერთ-ერთი საუკეთესო ჯარისკაცი. ლეიტენანტი მუხრან შუკანი ცხელიმიწის პირველი ქართველი მსხვერპლი იყო. მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის ასმეთაური სნაიპერის ტყვიამ 2010 წელს შეიწირა. მისი დაღუპვიდან სამკვირაში ჰელმანდში ნაღმზე კიდევ 4 ქართველი აფეთქდა. პოლკოვნიკი რამაზ გოგიაშვილი, სერჟანტი დავით ცეცხლაძე, კაპრალები ნუგზარ კალანდაძე და გიორგი კოლხიტაშვილი. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო მწუხარებას გამოთქვამს კაპრალ გიორგი ავალიანის გარდაცვალების გამო და უსამწიმრებს მის ოჯახს. სისხლიანი იყო 2011 წელიც მისი ამ კაპრალ გიორგი ავალიანთან ერთად კიდევ 5 მებრძოლი, რიგითი გია გოგუაძე, სერჟანტი რეზო ბერიძე, კაპრალი ბესიკ ნინიაშვილი, უმცროსი სერჟანტი ლავროსი ივანიაძე და კაპრალი ვალერი ვერსკიანი დაკარგა. გლოვის ნიშნად დაშვებული დროშები საზოგადოება მხოლოდ 10 მსხვერპლის შემდეგ ნახა. ვალერი ვერსკიანი პირველი იყო, რომლის ჩამოსვენების კადრებიც მაშინ თავდაცვის სამინისტრომ გაასაჯაროვა. მებრძოლის ცხედარს პატივი ამერიკის ელჩმა ჯონ ბასმაც მიაგო. მე მინდა ახლა მიუსამძიმრო უპირველეს მისი ოჯახის წევრებს. ამავდროულად მინდა მიუსამძიმრო მის თანამებრძოლებს, რომ თუმცა ეს განსაკუთრებულ დიდ დანაკარგია და მინდა მიუსამძიმრო მთელ საქართველოს ასეთი ვაჟკაცებს დაკარგვა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ქართულ ჯარისკაცებს იმ მნიშვნელოვანი მისიისთვის, რომელსაც ისინი ავღანეთში ასრულებენ. ისინი ავღანეთში მშვიდობისა და სტაბილობის დამკვიდრებისთვის ჩვენთან ერთად იბრძვიან. სოფლიოს მშვიდობისა და სტაბილურობისთვის ბრძოლაში 2012 წელს კიდევ 8 ქართველი დაიღუპა. კაპრალები შალვა ფაილოძე, ვალიკო ბერაია, რუსლან მელაძე, პაატა კაჭარავა, გივი ფანცულაია, მინდია აბაშიძე, სერჟანტები ვალერიან ხუჯაძე და გიორგი კიკაძე. გიორგი კიკაძის დაღუპვა არის ძალიან დიდი ტრაგედია მთელი საქართველოსთვის, სამხედრო შეიარაღებული ძალებისთვის. ის იყო გამბედავი და ვაჟკაცი ბიჭი. 2013 წლის დასაწყისში საქართველოს ავღანეთში გაორმაგებული კონტინგენტი ნატოს არაწევრი ქვეყნებიდან ყველაზე დიდი შემადგენლობა და კიდევ 3 დაღუპული ჰყავს, რომელთაც აღარ ქვიათ გამოუცხადებელი გმირები. სამშობლოსგან შორს და სამშობლოსთვის სამსახურში კიდევ 1600 კაცი რჩება. ავღანეთში სამხედრო ოპერაცია 2014 წლის ბოლოს დასრულდება.